დილამშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მთავრობის სხდომა ტრადიციულად მინდა დავიწყო ჩვენი ჯანდაცვისა და სოციალური პროგრამების მიმდინარეობის შესახებ ინფორმაციით, შემდეგ უკვე გადავიდეთ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვაზე, გადაწყვეტილებების მიღებაზე. როგორც მოგეხსენებათ, მუნიციპალიტეტი ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით არაერთ მნიშვნელოვან პროგრამას ახორციელებს. რისთვისაც ბიუჯეტში ყოველწლიურად შესაბამისი თანხებია გათვალისწინებული. ბევრი გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო და ხაზი გაუსვა იმას, რომ სამწუხაროდ ჯერ კიდევ არსებობს ოჯახები, ადამიანები, ვისაც ჭირდება ჩვენი თანადგომა, ხელშეწყობა და აღნიშნულ პროგრამებს გავაგრძელებთ იმისთვის, რომ ხელი შეუწყოთ და დავეხმაროთ ამ ადამიანებს. ჯანდაცვისა და სოციალური მომსახურების საქალაქო სამსახურის დაავადებათა სკრინინგის პროგრამას, რომელიც ჩვენი საარჩევნო დაპირება იყო, მაისში რიგით მესამე კომპონენტი ფილტვის კიბოს სკრინინგის დაფინანსება დაემატა. პირველი და მეორე კომპონენტები ფარისებრი კიბოს მართვა და საშვილოსნოს ყელის კიბოს HPV ტესტირება იყო, რომლებიც 2018-2024 წლებში დაიწყო. მოქალაქეებისთვის ფილტვის კიბოს სკრინინგიც სრულად უფასოა და მის საფასურს ანაზღაურებს დედაქალაქის მუნიციპალიტეტი. როგორც იცით, ფილტვის კიბოს სკრინინგის პროგრამა ჩვენ 1 მაისიდან ავამუშავეთ, 1 მაისიდან უკვე დაიწყო აღნიშნული პროგრამის განხორციელება და მინდა უბრალოდ ინფორმაცია მოგაწოდოთ აღნიშნულთან დაკავშირებით. 1 მაისიდან დღემდე სკრინინგი 2361-მა მოქალაქემ ჩაიტარა, მათგან 1397 მამრობითი, ხოლო 1364 მდედრობითი სქესის წარმომადგენელია. ფილტვის კიბოს სკრინინგის უფასოდ ჩატარების შესაძლებლობა აქვს დედაქალაქში რეგისტრაციის მქონე 45-დან 75 წლის ასაკის ჩათვლით თამბაქოს აქტიურ მომხმარებლებს ან იმ მოქალაქეებს, რომლებმაც თამბაქოს მოხმარებას ბოლო 15 წელია დაანებეს თავი. სკრინინგის ფარგლებში მოქალაქეს უტარდება დაბალდოზირებული კომპიუტერულ ტომოგრაფიული გამოკვლევა. აღსანიშნავია, რომ ფილტვის კიბო სამწუხაროდ უნდა აღნიშნოთ ონკოლოგიური, პათოლოგიური გამოწვეული ლეტარობის მხრივ სოფლიოში პირველ ადგილზეა. მე მინდა ყველას ჯანმრთელობა უსურვო, თუმცა საჭიროების შემთხვევაში პრევენციული ღონისძიებების თვალსაზრისით გვაქვს აღნიშნული პროგრამა, რომელიც არის უფასო, არანაირი გადასახდელი არ აქვს მოქალაქეებს და შეიძლება გამოვიყენოთ, რომ წინასწარ ყველანაირად ვიყოთ დაზღვეულები და თქვენ იცით, რომ ადრეულ ეტაპზე მიღებული ინფორმაცია იძლევა განკურნების შესაძლებლობას. რომ კიდევ ერთხელ ყველას ჯანმრთელობას გისურვებთ, საჭიროების შემთხვევაში გვაქვს შესაბამისი პროგრამა, რომელიც პრევენციისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მინდა ერთ მნიშვნელოვან თემასთან დაკავშირებით დედაქალაქის მოსახლეობას მივაწოდო ინფორმაცია. თბილისის მერიის ინიციატივით საქართველოს რკინიგზასთან თანამშრომლობით დაგეგმილია საქალაქო რკინიგზის დერეფნის ტექნიკურ-ეკონომიკური მიზანშეწონილობის კვლევის ჩატარება. საერთაშორისო ტენდერი აზიის განვითარების ბანკის შესყიდვის წესებით არის გამოცხადებული და ინტერესთა გამოხატვისთვის განსაზღვრული ვადა 13 ივლისს დასრულდება. პროექტის კონცეფცია თბილისის მდგრადი ურბანული მობილობის გეგმას ეფუძნება, რომელიც ითვალისწინებს დედაქალაქის დაკავშირებას მცხეთასთან, რუსთავთან, თბილისის საერთაშორისო აეროპორტსა და აღმოსავლეთ რაიონებთან რკინიგზის არსებული ინფრასტრუქტურის გამოყენებით. ეს ძირითადად გულისხმობს არსებული სარკინიგზო ინფრასტრუქტურის გამოყენებას, თუმცა საჭიროების შემთხვევაში შესაძლებელია ახალი სარკინიგზო მონაკვეთების ან შემოვლითი ხაზების მშენებლობის განხილვაც. დაველოდოთ აღნიშნულ კვლევას, ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო იქნება. პროექტის მიზანია კვალიფიციურმა საკონსულტაციო კომპანიამ ჩაატაროს დეტალურ ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა, რომელიც თბილისის აგლომერაციაში საქალაქო რკინიგზის დერეფნის განვითარებისთვის საუკეთესო ალტერნატივებს განსაზღვრავს, ასევე შეფასდება გარემოს დაცვითი, სოციალური
და ფინანსური მხარე. კონკურსში მონაწილე კომპანიებიდან საუკეთესო პრეტენდენტი შეირჩევა. გარკვეული სატენდერო პროცედურების შემდეგ კვლევითი სამუშაოები დაიწყება და ამის შემდეგ გვექნება სრული სურათი პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით, მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით, რომელი იქნება საუკეთესო მიმართულება და ასე შემდეგ. დეტალურად გვეცოდინება ინფორმაცია თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას შემდგომში. პროექტი დედაქალაქის სატრანსპორტო გეგმის ნაწილს წარმოადგენს და აზიის განვითარების ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. კვლევის პროცესს ტექნიკურ ზედამხედველობას და კოორდინაციას თბილისის მერიის ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტო გაუწევს. მინდა ასევე ინფორმაცია მოგაწოდოთ მარშრუტებთან დაკავშირებით. თქვენ იცით, რომ ჩვენ ეტაპობრივად დავიწყეთ 18 მეტრიანი ავტობუსების განთავსება კონკრეტულ მარშრუტებზე, კონკრეტულ მიმართულებებზე და გვაქვს სიახლე ამჯერად ესე იგი საზოგადოებრივი ტრანსპორტის მომსახურების გაუმჯობესების მიზნით თბილისის მერია მარშრუტების ოპტიმიზაციას განაგრძობს და კონკრეტულად 4 ივლისიდან 18 მეტრიანი ავტობუსებით ჩანაცვლდება ნომერ 329 და ნომერ 385 მარშრუტებზე მოძრავი 12 მეტრიანი ავტობუსები. აღნიშნული ცვლილებით მეტროსადგურ ახმეტელის თეატრიდან გლდანის მიკრორაიონებისკენ ვაკიდან საბურთალოს მიმართულებით და საბურთალოდან ვაკის მიმართულებით გზავრების გადაყვანა ორჯერ გაიზრდება. 18 მეტრიანი ავტობუსები გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ უფრო მეტ მგზავრს მოვემსახუროთ დღის განმავლობაში და უფრო მეტი ადამიანი გადავიყვანოთ ერთი კონკრეტული ადგილიდან მეორე ადგილზე. თბილისის ტრანსპორტისა და ურბანული განვითარების სააგენტო აქტიურად განაგრძობს მსგავს ცვლილებებს იმისთვის, რომ მოქალაქეებმა მუნიციპალური ტრანსპორტით გადაადგილება შეძლონ უფრო სწრაფად და უფრო კომფორტულად. ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვაკვირდებით ყველა ხაზს, ყველა მიმართულებას, სად გვაქვს გამოწვევები, სად გვაქვს პრობლემები და შესაბამისად ვიღებთ გადაწყვეტილებებს, რომ როგორც საუბარში აღნიშნე, რომ შევძლოთ უფრო მეტ ადამიანს მომემსახუროთ, შევძლოთ უფრო მეტი მგზავრის გადაყვანა დღის განმავლობაში, ერთი კონკრეტული ადგილიდან სხვა მიმართულებით და ამას მომავალშიც გავაგრძელებთ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გავხადოთ ყველასთვის ხელმისაწვდომი, გავხადოთ ყველაზე სწრაფი და კომფორტული დედაქალაქში. თბილისის მერია ერთიან ეროვნულ გამოცდებში მონაწილე პირთა სატრანსპორტო მომსახურების მიზნით მუნიციპალური ავტობუსების დამატებით მარშრუტებს დანიშნავს. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ დადგენილი საგამოცდო პერიოდში 2 ივლისიდან 30 ივლისამდე საგამოცდო ცენტრების 39 103, 157, 160, 175, 177, 191 და 191 საჯარო სკოლების მიმართულებით სპეციალური მარშრუტები დაწესდება. მუნიციპალური ავტობუსები მეტროსადგურ ახმეტელის თეატრის, დიდუბისა და სამგორის ზედა გასასვლელის მიმდებარე ტერიტორიიდან გავლენ. გამოცდებს და კონკურსში მონაწილე პირებს საზოგადოებრივი ტრანსპორტის სპეციალური მარშრუტები დილის 6 საათიდან საღამოს 20 საათამდე მოემსახურებათ. ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ უფრო მეტ ინფორმაციას საზოგადოებას დღესაც მთავრობის ლომის შემდეგ მივაწვდით აღნიშნულთან დაკავშირებით. ეს იყო მეგობრებო, რის თქმაც მინდოდა, ახლა შეგვიძლია უკვე გადავიდეთ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვაზე და გადაწყვეტილებების მიღებაზე. მადლობა.